ბავშვებო, ესენი გახსოვთ წინაზე რაც ვილაპარაკეთ? აი ეხლა მაშინ თუ გახსოვთ, აი ვინა თქვა რომ ახსოვს? აბა მართა, აბა შენ გითხარი ეხლა. აი აქ ჩვენ 4 თვისება ვთქვით, მისი ფარისევლის და ორი მეზოელის. და მე ერთი საყვარელი გოგონა მოვიდა და მითხრა რომ ერთი ფურცელიო მომეციო და წაიღე მეთქ. და რომელი წაიღო რა ეწერა იმ ფურცელს? აბა თუ გახსოვთ რაზე ვილაპარაკეთ, ეგ უნდა გახსოვდეთ. არა მოიცა, ეგრე წამოყვირება არ იქნება. ეგრე წამოყვირება არ იქნება. ერთი ფურცელი. თან მინიშნებას მოგცემთ. ის ფურცელი იყო, აბა არა, ეს ფურცელი მეზვერი არ, მეზვერის თვისება იყო და მეზვერის თვისება მეზვერე ხო არ იქნებოდა? ანდრია. სინანული, კი ბატონ. თავარი ეგ არის. ანუ აქ თავარი აკლია ეხლა. თავარი ხო და იმ ბავშვმაც ალბათ იმიტომ ითხოვა რომ თავარი ის იყო. იმ სინანულშია ყველაფერი. მეზვერის თავარი ღირსება რა იყო იცი რომ ნანობდა თავის ცოდებს. ადამიანები ხო ყველანი ცოდვილები ვართ. უცოდელი ადამიანი ხო არ არსებობს. მაგრამ ვიღაცა ნანობს, ვიღაცა არ ნანობს და გონია რომ მე ასეთი ვარ და მე ისეთი ვარ. კარგი. ესენი შეგვიძლია შევინახოთ და ახლები გავაკეთოთ. თუმცა მანამდე მინდა რომ ერთ რაღაცას შეხედოთ აბა მონიტორზე. აი რაზე ჩვენ ვისაუბრეთ? ტაძარში. იგივეა და თან ახლა ხატსაც შევხედოთ და უფრო კარგად გამოჩნდება რაღაცა. აი შეხედეთ. ხვალინდელი დღე არის მირქმის დღესასწაული, მირქმა. მირქმა მიგებება, მიიხუტა, მიირქვა ამას ნიშნავს. აი ეს მარჯვენა მხარეს რო ჩანს არის მართალის სვიმეონი. ეს მოხუცებული კაცი იყო. აი 200 წელზე მეტი ხნისა იყო. გესმით? ეს ცხოვრობდა ძველი წელთაღრიცხვით, აი მესამე საუკუნეში იყო ეგვიპტის მეფე პტოლემეოს ფილადელფოსი, პტოლემეოს მეორეს როგორც ესედაც იწოდება, რომელმაც გადაწყვიტა რომ ალექსანდრიის ცნობილი ბიბლიოთეკა შეევსო საღვთო ჟულის წიგნებით, საღვთო წმინდა წიგნებით, ანუ ბიბლიით. მაგრამ ეს წიგნები იყო ებრაულ ენაზე და იქ კიდე ცხოვრობდნენ ბერძნულად მოლაპარაკე ხალხი. და მას უნდოდა რომ ებრაულიდან ბერძნულად არა გადაეთარგმნა ეს წიგნები. მიდი 2:5 გამოიტანე მაშინ. იქადოს. ან 2:5-დან თითო-თითო ის ამოიღე. გადაეთარგმნა ეს წიგნები და ჩამოჭებს ცოტა. ეგრე მოიფარებით ხებსიც. არის აქეთ ადგილები, მაგაზე დროს მოგადავკარგავთ, გადმოდით უცბად და ჩამოჭებს. ლიკა, გადმოდით და ჩამოჭებს. და მან გამოაგზავნინა 72 სწავლული ბავშვები, რომლებმაც იცოდნენ ბერძნული ენაც და ებრაულიც და ამავე დროს იცოდნენ წმინდა წერილის წიგნებიც. მათ უნდა გადაეთარგმნათ ეს ბიბლია, ძველი აღთქმის წიგნები უნდა გადაეთარგმნათ ბერძნულ ენაზე. და მოხდა ისე, რომ აი ამ კაცს, მართავს სვიმეონს, შეხვდა გადასათარგმნათ წმინდა ესაია წინასწარმეტყველის წინასწარმეტყველება. სადაც ის ამბობდა რომ აი ქალწული მიუდგებაო და შობსო ძესო, რომელსაც სახელად დაარქმევენ ემანუელ, ანუ რაც თარგმანით ნიშნავს ჩვენთან არის ღმერთი. და ამას გაუკვირდება რომ როგორ შეიძლებაო ქალწულმა რომ შვასო, აქ ალბათ რაღაცა შეცდომა არის, აქ ალბათ დედაკაცი უნდა ეწეროს და გადაწყვეტს რომ ჩაასწოროს ეს და დედაკაცი დაწეროს. და მოხდება ისე რომ ანგელოზი გაუჩერებს ხელს და ეტყვის რომ სანამ შენი თვალით არ ნახავ ადამიანად მოსულ ღმერთს ქალწულისაგან შობილს, მანამდე შენ იცოცხლებ და არ გარდაიცვლები.
დაინახეთ უკვე ამ ხნის კაცი არის და ელოდება როდის მოიყვანენ განკაცებულ ღმერთს და მართლაც მე 40-ე დღეს შვილი იესო მიიყვანეს რადგან ასეთი წესი იყო რომ ყოველი პირმშო არის ბავშვობა პირველი შვილი პირველი ვაჟი ესე იგი და საერთოდ პირველი ვაჟი შეწირული იყო ხოლმე ღვთისადმი უნდა რატო იცით აი როდესაც ეგვიპტეში რო იყვნენ სანამ მოსე გამოიყვანდა გამორთეთა ახლიდან ჩართო ماشي ო თუ არის მის რა უყოთ ხეთყობა არ არის საჭირო რომ გაიყვნენ ხო და იქ ყველას დაეხოცათ პირველი შვილები და გადარჩნენ მხოლოდ ებრაელთა შვილები იმიტომ რომ კრავის სისხლი იყო წასმული მათ კარებებზე როგორც მათ ღმერთმა უბძანა და ამიტომაც ყველა წული უნდა წარედგინათ ღვთის ტაძარში ესე იგი და შეეწირათ ან ესე იგი კრავი ანუ ბატკანი თუ ცოტა შეძლებულები იყვნენ ან უნდა შეეწირათ მტრედის ორი მართვა ესე იგი და რადგან ყველა წმინდა ღვთისმშობელი მარიამი და მართალ იოსები ღარიბულად ცხოვრობდნენ მათ მტრედის ორი მართვა შესწირეს ესე იგი და აი აქაც შანს რომ თავარი ის კი არ არის ესე იგი რომ ღმერთს რას მიუყვან შეიძლება დიდი ხარი მიუყვანო ნანუცა მაგრამ ვიღაცა მიიყვანოს პატარა ჩიტი და ის უფრო მეტად შეიწიროს აი ერთხელ ასე იყო რომ იერუსალიმის просто ტაძარში შესაწირისთან ახლოს წედან მაცხოვარი იესო ქრისტე და თავისი მოწაფეები და ბევრი მდიდარი ხალხი მოდის და ვერფულს წირავს და მოვიდა ერთი ქრივი დედაკაცი რომელმაც ორი ლეპტა შეწირა აი ძალიან წვრილი ფული დღეს რო შეიძლება ვთქვა 2-5 თეთრიანი რო ვიღაცა მოიტანოს და გაჩუქოს და მაცხოვარმა თქვა რომ ამანო ყველაზე მეტი შეწირავ რატო შეწირა იცით ყველაზე მეტი აი მაგალითად ეხა ალექსანდრეს რო კონდეს დაუშვათ ალექსანდრე მისცა შენ რა ქვია ვაშკაცო გაბრიელს დაუშვათ მისცა ერთი კანფეტი ნანუცა მისცა 5 კანფეტი შენ რა სიტყოდი რომელი უფრო გულუხვია არა რომელი უფრო გულუხვია რომელი უფრო კეთილია ალექსანდრე თუ ნანუცა იმან ერთი მოგცა ამა 5 რა სიტყოდი ნანუცა მაგრამ ჩვენ თუ აღმოვაჩენთ ეხა ჩვენ ხო ამად გულში რა ხდება არ ვიცით თუ აღმოვაჩენთ ეხა რომ ალექსანდრეს სულ ერთი კანფეტი ჰქონდა და ისიც ჩვენ მოგცა და ნანუცას კიდე უკან მთელი ტომარა კანფეტი უდეს გესმის სავსეა ის ტომარა რა მოიღო და 5 ცალი მოგცა მერე რა სიტყოდი ვინ უფრო კეთილია ალექსანდრე აი მაგაშია საქ უფალმაც ეგ თქვა სხვებმა თავისი მოჭარბებულისგან შეწირესო და ამ ქრივმა დედაკაცმა კიდე რაც ქონდა ყველაფერი მოიტანა და შეწირა. აი ყველაფერში ეგრეა. შენ თუ ცოტა გაქვს, მაგრამ ცოტა შეწირო, ღმერთი შეგიწირავს ამას. შენ თუ დაუშვათ დაღლილი ხარ, მაგრამ მაინც ვიღაცას დაეხმარები, ეს უფრო მეტად შეიძლება ვიდრე დასვენებული რომ მიეხმარები, გესმის? აი რა ამაშია საქმე. და მიიყვანეს ყოვლად წმინდა ქალწულმა მარიამმა და მართალმა იოსებმა შვილი იესო 40 დღის ტაძარში და როგორც წეღან ტაძარშიც გითხარით აიყვანა მართალმა სვიმეონმა შვილი იესო და თქვა რომ ათ განუტევე მონაი შენი მეუფეო სიტყვისაებ შენი სამშვიდობით რამე თუ იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარებაი შენ რომელ განუმზადე წინაშე პილსა ყოვლისა ერისასა ნათელი გამოვწყინება წარმართა ზედა და დიდებად ერისა შენისა ისრაელისა. ანუ აქ გამოთქვა ის წინასწარმეტყველებაც და მოედროს ღმერთს ხოა რომ ეხლა გამიშვიო შენი სიტყვისამებრო, იმიტომ რომ მე უკვე ვიხილეო შენი მაცხოვარებაო. ანუ მხსნელი მაცხოვარი ადამიანად მოსული ღმერთი მე უკვე ვიხილეო და მე ყოვლად წმინდა ღვთისმშობელს ეუბნება რომ თვით შენ სულშიც გაივლის მახვილიო. მახვილი ხო იცით რაც არის? იცით რა არის? აი დაუშვათ აი დიდი შუბი, მახვილი, ხმალი, ხო იცით რაც არის? ეხლა მაგალითად ვიღაცას რომ ესე ხელში მახვილი გაუყარონ, არ ეტკინება? ხო ეტკინება. აი სხეულში რომ გაუყარონ მახვილი, ხო როგორი იქნება? ხო და აი ეს ტკივილი, რაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს უნდა განაცადა, ის წუხარება
აი ამ სიტყვებით გამოთქვა მართალმა სვიმეონმა, რომ შენ სულშიო მახვილი გაივლისა. თქვენ რას ფიქრობთ, რა შეიძლებოდა იგულისხმებოდეს ამაში? უფლის ჯვარცმა. როგორია ახლა დედამ რო ნახოს თავისი შვილი ჯვარცმული? თქვენ რო რაღაცა გაიქცევით, ან წაიქცევით, ან სიცხე გაქვთ, ავათახართ, ან გახვერებთ, დედა თქვენზე მეტად ტკივა, გესმით? თქვენზე მეტად განიცდის. Da წარმოიდგინე დედა რო ხედავს თავის ჯვარცმულ შვილს. Da ეს ყველა დედისთვის მე ვფიქრობ არის ნუგეში, რომ გაიხსენოს ხოლმე დედამ, რომ გონია რომ მარტო თვითონ იტანჯება და სტკივა თავისი შვილის გამო. გაიხსენოს რომ ყოლა წმინდა ღვთისმშობელმა რა დაითმინა. Აი ზოგჯერ გაგონია რომ რა დავაშავე ისეთი რომ მე ესე ვიტანჯები. ყოლა წმინდა ღვთისმშობელმა რა დააშავა. Მაგრამ ნახე მას ეს მოსათმენი ქონდა გამოსავლელი და მან გამოიარა ისე რომ ღვთის მადიდებელი იყო და უბიწო და წმინდა იყო. Da ეს მოხდა ბავშვებო, ეს ტაძარი არ მდებარეობდა იერუსალიმში. იერუსალიმში იყო მთავარი ტაძარი და ერთ დროს სულაც ერთადერთი ტაძარი იერუსალიმში იყო ეს. Da დღესაც აი მე-40-ე დღეს მოყავთ ბავშვი აი ამ წესის მიხედვით მე-40-ე დღეს მოყავთ ბავშვი ტაძარში. Da ღვთის წინაშე წარადგენენ და მას შესაბამისი ლოცვა წაეკითხება. Da ამ დროს წესით ხდება ნათლობა. Tu რა თქმა უნდა შობელმა არა თქვა რომ აბა ეხლა სუფრას ვერ ვაკეთებ და მე უნდა გადავდოთ 15 წლის მერე და 70 წლის მერე და წესით ხდება მე-40-ე დღეს. Აი რომ დაიმახსოვროთ. Ეხლა ზოგი ისეთ ასაკში ხარ შეიძლება ცოტა ხანში კიდევაც დაოჯახდეთ და შვილი რო გეყოლებათ. ჯერ 8 დღისა უნდა მოიყვანოთ ტაძარში, მერე 40 დღის და აქ უნდა მონათლოთ. აქ პრინციპია საჭირო, სიმტკიცეა საჭირო. მოდი მერე გავაკეთებ, ეგ არ არის ქრისტიანობა. Როგორც წესია ისე უნდა გააკეთო. თუ გინდა რომ შენი შვილიც ბედნიერი იყოს და შენც. ეხლა ეს ამბები დაიმახსოვრეთ, თუ ვერ დაიმახსოვრეთ. რაც გითხარით. მაგას ცოტა ხანში გავიგებთ. ერთი რაღაც შეჯიბრი უნდა ჩავატარო თქვენ. Ავანდ ვინ მიიღებს მონაწილეობას ამ შეჯიბრში ეგ გასაკვირიო. ეს დაკეც. Არა, ეგრე ვერ გავარკვევთ. ეგრე ადვილი რო იყოს, ხელისაწერაზე რო იყოს დამოკიდებული. ეხლა მეორე რამ უნდა გაჩვენოთ. ეხლა რო კვირა მოდის ბავშვებო. ამ კვირას ეწოდება უძღების შვილის კვირა. უძღების შვილის კვირა და რა მოხდა ეხლა? იყო ერთი კაცი, რომელსაც ყავდა ორი შვილი. თქვენ ეს იგავი შეიძლება მოსმენილიც აგაქვთ, მაგრამ რადგან ეს კვირა მოდის და აღდგომის მარხის მოსამზადებელი პერიოდია, კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. აი ამ კაცს ორი შვილი ყავდა. უმცროსმა შვილმა უთხრა რომ მამა მომეციო რაც მერგებაო შენი ქონებიდან. Და მამაც გაუყობს თავის შვილს, თავის ქონებას და ეს უმცროსი შვილი შეაგროვებს თავის ქონებას, წავა და უცხო ქვეყანაში არაწმინდებით ცხოვრობს და გაფლანგავს აი ამ თავის ფულს. Და რო შემოეხარჯება ყველაფერი, შიმშილი ჩამოვარდება ამ ქვეყანაში და ენატრება, რომ ღორების საკვები მაინც წამოს. ღორები რას ჭამენ ხოლმე? Ну, и кркозе იყო, მე მგონი, უფრო ყველა. შეიძლება ქათო, შეიძლება ბევრი რამ. მაგრამ როგორი არ ადამიანს ღორების საჭმელი რო ენატრება? როგორ უნდა შეოდეს, ა? აი ამ ძალიან, აი ამ ახალგაზრდა ვიც ესე მოშივდა. მერე დაფიქრდა ბავშვებო და თქვა რომ თუ ელისონებს შეგიძლიათ გაატაროთ ხოლმე ისე შემოიყვანოთ. მერე დაფიქრდა და თქვა რომ мама ჩემი სახშიო. Რამდენ მოჯამაგირესო პურიო, თავზე საყრელი აქვს, ანუ ბევრი აქვსო პურიო. მე კიდე ახო შიმშილით ყდებიო, ავდგებიო, წავალო мама ჩემთან. Da ვეტყვი რომ мама ცოდე ცად მიმართ და წინაშე შენსა. Da აღარა ვარ ღირსი რომ შენს შვილად ვიწოდებოდე. შენს ძეთ ვიწოდებოდე. ძე არის ვაჟი, ხო?
და მე მიიღე როგორც ერთი მოჯამაგირე თაგანი. აი ამას ფიქრობს რა, სინანული როგორია ნახე, კი არ ფიქრობს რომ მივალე ხლა მამასთან და ვთხოვ რომ აპატია და ისევ შენი შვილი ვარ და აი რომ მე აღარა ვარ ღირსი რომ შენი შვილი ვიყო, აი ესე დამნაშავე ვარ. მე მიიღე როგორც ერთი მსახური მოჯამაგირე და ადგება და მოდის და мама რო დაინახავს რომ თავისი შვილი მოდის, კი არ დააცდის რომ მოვიდეს და შენდობას თხოვს და რაღაც. პირიქით თვითონ გაიქცევა შვილისკენ. ისერზე შემოეხვევა და კოცნის, უხარია, ძალიან უხარი. და შვილი მაინც ეტყვის ამ სიტყვებს. შვილმა კი არ იფიქრა, რადგან мама მომეხვია, ესე იგი უკვე მაპატიაო, კი არ იფიქრა. არა, მან მაინც უთხრა რომ мамаო, წოდე ცად მიმართა წინაშე შენსა. და დანარჩენ რომ აღარა ვარ შენს შვილად ვიწოდებოდი. ის და мамам რა გააკეთა იცით? Мама მოთხრა რომ გამოიტანეთო და დაკალით ზვარაკი წამებული. ზვარაკი წამებული რას ნიშნავს იცით? ზვარაკი წამებული არის საუკეთესო ხბო, ნასუქი ხბო. აი გამოიტანეთო და ნასუქი ხბო დაკალითო. წამოთო და ვიხაროთო. რადგან ეს ჩემი შვილიო, მკვდარი იყო და გაცოცხლდა, დაკარგული იყო და გამოჩნდა. მკვდარი როგორ მივიდოდა თავის ფეხით, ა? ქონიას. გადატანით მშვილობით, სულიერად მკვდარი იყო ადამიანი, როდესაც ცოდავს, ის სულიერად კვდება ბავშვი. და როდესაც ადამიანი ნანობს ცოდვებს, მაშინ რა ხდება? მაშინ ის სულიერად გაცოცხლდება. და ეტყვის რომ გამოიღეთო, გამოიტანეთო და გაუკეთეთ ბეჭედი. ბეჭედი რატო უნდა გააკეთებინა, იცით? შვილი ხო თავისი სიმდაბლის გამო ამბობდა რომ მე აღარა ვარ ღირსი რომ შენ შვილად ვიწოდებოდე. мама მოთხრა ამითი რომ შენ ისევ ჩემი შვილი ხარ. ბეჭედის გაკეთება ამას ნიშნავდა. ეტყობა იქ ისე იყო რომ ბეჭედი ვისაც ეკეთა ეს ნიშნავდა რომ ამ კაცის შვილი. ესმით ანუ ღმერთი მონანულ ადამიანს ისე მიიღებს ისე როგორც თავისი შვილი. რაღაცა დამცირებულად კი არ იქნება. შენ შეიძლება რაღაცა შეცოდო, მაგრამ შენდობა ითხო, მოგეტევება ეს ყველაფერი და ისე ისეთი ღირსეული კაცი შეიძლება იყო, როგორც მანამდე იყავი სანამ შეცოდავდი. გესმით, აი სინანულს რამხელა ძალა აქვს. აი ეს ბეჭედი ნიშნავს იმას, რომ კვლავ შვილობის და თავისი მონანული შვილი. და ყველაზე მთავარ აი ამ ყველაფრიდან მაინც გამოიტანეთ და ჩააცით სამოსელი პირველი. სამოსელი პირველი იცით რა არის? სამოსელი პირველი არის ის, რაც ადამსა და ევას ემოცათ სამოთხეში და რაც მათ ცოდის გამო განეძარცვათ. მადლის სამოსელი. ანუ ადამიანი როდესაც ინათლება, მაშინ მიენიჭება ღვთისაგან ეს მადლის სამოსელი, ანუ მიეტევება ყოველგვარი ცოდვა და მიენიჭება მას სამოსელი პირველი. და ადამიანი როდესაც ნანობს, ამ დროსაც ეს ხდება. სინანულით რომ მიდის და ახსარებას ამბობს, თან ახლა დააკვირდით ორ რაღაცას. იქ სანამ ღორებს მწყემსა და ეს უძღები შვილი ხო ამბობდა რომ წავალ მამასთან და ასე და ასე ვეტყვი რომ ცოდე და მაპატიე და შენ შვილად აღარა ვარ ღირსი რომ ვიწოდებოდი. ეს არის სინანული. რაც ადამიანი თავის თავში ამას ფიქრობს და ამას გადაწყვეტილებას იღებს. აი როდესაც მოდის და მე რას იმას აღიარებს უკვე წარმოთქვამს არა? ეს არის ახსარება. რო ახსარებაზე მოვდივარ ეგ იმას ნიშნავს ნანობთ რაც ვიგძენით რომ ეს ცოდვა იყო და ჩვენ არ უნდა გაგვეკეთებინა მოვდივართ და იმას ვაღიარებთ უკვე მარტო რომ ნანობდე არ არის საკმარისი კიდევაც უნდა მოხვიდეს ვაღიაროს გულით გწამსო მაგრამ პირით ვაღიარებთ საცხოვნებლად უნდა აღიარო შენ რაც გწამს რასაც ნანობ ისიც სამოსელი ეს
ძალიან კარგი არ ვარ ადამიანი ხშირად ამბობდეს ახსარებას. ეს უძღებიშვილი მოვიდა, ახსარება თქვა. და ღმერთმა მადლი კვლავ მისცა. სულიერად გაცოცხლდა ისევ ეს ადამიანი. Da çünkü titoli rodista çaksarı basu ambu, çünkü sulu amiti hiç mi deba. Ay nazarı rogor ambu da çaksarı bas. Ay magali tatay zgrib şil, stukan vinşe gizli atroşi adarot. Ay sahare bina, çünkü nam zgrib şi visa ubre tamaz. Ay skota şoris, minis ne bas mokça. Ledim, sautsrat, kuva es ambav. İkiden vinşe ile varu şi adarot. Metersmetiş. Muşak, iko igive vinç aris es uzgabişil. Igive iko vinç is mezure iko ro nanovda. Bolos mada nanovda. Tak mertma isit mi iko da şey itnar. Da bolos kamo itane da ça xarni. Fekhmel mati. Amas rasul tuak için. Ro eha magalitat. Mit asasulat ro emzad. Ho. Eso. Rato itsi ro adamiani satnoebistvis qovltis da khondes pe. Satunda erunda iqo, unda chatro gavaketo. Gasmit. Magalitat და თავად მოიცა და და მეორე წავალ ნიშნავს რომ ის ეს არის რაც უნდა იყოს ზათუნა მოგეგვიძა ადგომა საჭირო შენ ზათუნა იყო რომ ადგე ისე კი არა მოდი 5 წუთი დავიძინებ და მე 1 საათი გაგე თვალებს რომ გაახეს ადამიანი და არ დგება ეგ ნიშნავს რომ მან შეცოდა ესმით Roga aher. Lotsiz dro ro dadgeba da shen dareba ek nosro shen is peksa mulni ratsak. Toba ar zao satnoebis satvis. Zao rom zat. Ek მანამდე გავარკვიოთ რამდენი წლისები ვართ აქ ძირითადად. აბა 10 წლისები ვინამდენი ხართ? აბა ხელია წით. 1 2 3 4. აბა 9 წლისები რამდენი ხართ? აბა 8 წლისები. 8 წლისები? 8 წლისები ცოტა. აბა 11 წლისები. კაი, მოდი ესე გავაკეთოთ მაშინ. Da te rahat çıkartı tertmet. Şuydu ramdeni sakar, taba şuydu tlise. Xomara, xom yuktu. Şuydu tlise. Şenze tuğe kadar yuktu, kargam konuyuz. Şuydu. Hem gönü rahat çıkartı, rahat çıkartı o bevri, xom? Ara. Ara, çıkartı tertmet. Ara, patara putsle zdatser, onda amo. Nahot ekhla ra moxteba. Bazede da ima giqevit es am erga Çoda tane şuki çağırıyoruz. Ertkats orinze hafta. Umsorusma utkats tostan. Man. Momizi çemzi. Romelit smeli vasam vitreblita. Da gau umat tavisi koneba. Çağatı tertmek. Çoda hanma rum ganvlo. Şükrü ba umçorosma kuelaperi. Şure umu xarez gaim gzavra.
ავლადა მთელი თავისი ავლადიდება, ვინაიდან თავაშვილად ცხოვრობდა. როცა ყველაფერი შემოეხარჯა, დიდი შიმშილობა ჩამოვარდა იმ ქვეყანაში და ძალიან გაუჭირდა. წავიდა და ერთ იქაურ კაცს შეეკეთა. მან კი მინდორში გაგზავნა ღორების მწყემსად. ნატრობდა: მეტავი ღორების საჭმელი რკოთი ამომავსებინა მუცელიო. მაგრამ ვინ აღიქსებდა? გონს რომ მოეგო, თქვა: მამა ჩემის რამდენ მოჯამაგირეს, თავზე საღრელა დაქვს ური და მე კი აქ შიმშილით ვკვდები. ავთქები, მივალ მამა ჩემთან და ვეტყვი. მამი, ცოდეცის მიმართა შენს წინაშე და აღარ ვარ იმისი ღირსი, რომ შენ იძე მერქვას, მაგრამ მოჯამაგირედ მაინც დავიყენე. ადგა და მამამისისაგენ გასწია. ჯერ კიდევ შორს იყო, რომ მამამ დაინახა და შეებრალა იგი. გამოიქცა, კისერზე მოეხვია და კოცნა დაუწყო. შვილმა უთხრა: მამი, ვცოდეცის მიმართა შენს წინაშე და აღარ ვარ იმისი ღირსი, რომ შენ იძე მერქვას, ხოლო მამამ თავის მონებს უთხრა: მოიტანეთ სამოსელი პირველი და შემოსეთ იგი, გაუკეთეთ ბეჭედი ხელზე და ფეხთ ხამლები ჩააცვით, მოიყვანეთ ნასუქი ხბო და დაკალით, ჭამოთ და ვიმხიარულოთ, რადგან ეს ჩემი ძე მკვდარი იყო და გაცოცხლდა, დაკარგული იყო და გამოჩნდა. და დაიწყეს მხიარულება. ხოლო უფროსი ძე ყანაში იყო და როცა შინ მიმავალი მიუახლოვდა სახლს, სიმღერისა და ფერხულის ხმა შემოესმა. მოუხმო ერთ მონათაგანს და ჰკითხა: რა ამბავია? მან მიუკო: შენი ძმა მოვიდა და მამაშენმა ნასუქი ხბო დაკლა, რა კი სახსალამათი დამიბრუნდაო. ის კი გაბრაზდა და აღარ უნდოდა შესვლა. გამოვიდა მამამისი და სთხოვა: შემოდიო. მაგრამ მან უთხრა მამას: აგერ რამდენი ძელია გემსახურები, ერთხელაც არ გადავსულარ შენ მცნებას, და ამ ერთი ტიკანი თუ მოგიციაოდეს მე ჩემთვის, რომ მეგობრებში მომელხინა. სამაგიეროდ, მოვიდა თუ არა ეს შენი ძე, მთელი თავისი ავლადიდება მეძავებს რომ გადააგო, კვებულ ახბო დაუკალი. ხოლო მამამ მიუგო მას: შვილო, შენ ყოველთვის ჩემთან ხარ და ყველაფერი რაც მაქვს შენია. ამჯერად კი გვმართებს, ვიხაროთ და ვიმხიარულოთ, ვინაიდან ეს შენი ძმა მკვდარი იყო და გაცოცხლდა და დაკარგული იყო და გამოჩნდა. გამოვსწავლეთ რამე? მოდი მაშინ ეს ახლა ესე გავაკეთებ. სხვაგვარად მოვიფიქრე. აბა ეცადეთ, რომ 10 წლისებმა ხელი აწიოთ და ერთად დასხდეთ ახლოს. აწიეთ, რომ ერთმანეთი გაიგოთ, ვინ ახართ 10 წლისა. აბა ეცადეთ, რომ ახლოს მიხვიდეთ ერთმანეთი. 9 წლისები ერთმანეთთან ახლოს მიდით. პატარა ჯგუფები ის გავაკეთებ. აბა 9 წლისები, უცბად თქვენ დიდი დრო არ დავკარგოთ.
Ratlisebi ertat, 11-sebi ertat. Igives kamebze darchi, taketi kitki aria. Ama 11-ebi ertat xart. Tkvenobde ertat 12-ebi. 11-i. Mere. Փոչալ։ Այսինքն կը գայզարնի։ Ավոն թავის գոնեբաշ։ Շեյլեվա ադամյան գայզարը, շեյլեվա էգոնոսը գայզարը։ Շեյլեվա էգոնոսը պատարամար դիդի իպաս։ Ավա դասկետի, դասկետի։ Ավա սադախար 10 წლისები სათხა։ 9։ 9։ 8։ 11-ი? 11-ები იქით ხართ. 12-ები ხართ? 12-ები ხართ. მაშინ გადადი, ესა შენც გადადი იქით. მე 12-ებთან გადადი. ალექსანდრე, შენ ხო 9 ხარ? შემოვერ. ეხა ყველას მიეცი თითო კალამი. 9, 10, 11, 12. 8. დასხედი, ბავშვებო, ეგრე არის ვარდი. დასხედი. Ioane, რა დღეში ხარ? ერთად დასხედით, იმას კი ანიშნავს, რომ ერთ სკამზე დასხედით ყველა. ახლოს. რა ვიყოთ, პატარა ადგილი გვაქვს, ერეტერია რა. მიეცი. Ne o meci de? Aba Eha ama stagiri gibt. Es ari crossword-i. Am temazia şedgeni. Oğlan sana me ar getkuit ar unda gaxsnat es crossword. Aba 10 წლისები სათქო. სანამ არ გეტყვი თუ გახსენით ჩათვალეთ გამოთიშულები ხართ. 10 წლისებმა ერთად უნდა მოიფიქროთ, გესმით? გუნდურად. თქვენ 9 წლისებმა ერთად. აბა 11 წლისები. 11 წლისები, აბა. 12 წლისები. და 8 წლისები. და 8 წლისები. 8 წად არის. Rahatsız edari, rahat. Marto şen, ha? Rahatsız edebi ertat. Dro gavt samit uti, medi giyara. Eka samam de davitli. Tad kanun da gaxsna da dayitot magi şer. Eka getvit, magi sade ertit uti dağıldit. Başıbo. ყურადღებით აბა და უხმაუროთ. 6 შეკითხვაა და 6 ხაზი ამ კროსვორდში. და შესაბამისად პირველ ადგილზე ჩაწერთ და ასე შემდეგ. აბა წავიდა, 3 წუთი გაქვს დრო. ეხა მე არაფერს ვაკეთებ. ეხა იქით უნდა გადაიდეთ. და დააფიქსირე. ეს შეიძლება ხელში წაიღო. ოპერატორი ვარ შეთავსებ. ახე კიდე რა შეგიძლია და ჰა? ა? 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 ა?
რამდენი გავიდა აბა? Hadi manamda esen mihede manamda mı gavamzade fragat çıkar ambas. Ama randevu gavida. Ama 20 წამი დარჩა. Თან დააწერე 9-იანი, 10-იანი, ან 11-იანი რამდენი წლისები ხართ? Aba, dam tavırda, çama bari. Ara uşa, verdi Çama bari, çama bari, çama. Morça, dam tavırda, dam tavırda. Dam tavırda. Ne var ne? Argi, aba dam şuydu. Dayı kavu taba adgilep. Biçebo aba damşuydu. Aba ekhe ert ragatsas daagrutut. Saqoltaut nakhut, namgoni es. Პირველ რა ეწოდება მდგომარეობას, როდესაც ადამიანი გძნობს თავის ჩადენილ ცოდოს და მტკიცებს მოუსმენად პასუხის გაცემა სიბრიყვია და სიცხვილიო. გაგონიათ? ჯერ უნდა დავამთავრო რასაც ამბობდა, მე იქნება სინანული იქნება თუ ეგ არის მოუსმენად პასუხის გაცემა, სინანული კი არა, რაც თქვენ გააკეთეთ. Რა ეწოდება მდგომარეობას, როდესაც ადამიანი გძნობს თავის ჩადენილ ცოდვის გძნობს და ამის მტკიცე გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ აღარ ჩაიდინოს? არა, მაგას მეტიც როგორ ქვია? სანამ შეგეკითხებიან, რომ შენ თქვიო და იტყვი, ეს მეტიც როგორ და მოუთმენლობა. მე გეკითხებით, რა ეწოდება მდგომარეობას, როდესაც ადამიანი გძნობს თავის ჩადენილ ცოდვას და მტკიცედ გადაწყვეტს, რომ აღარ ჩაიდინოს?
აბა კუდრაჭა უკა შენ გვეთ სინანული აი ხეხლა არის სინანული გესმით რაში საქმე რო მოусმენდა რო დაელოდები და რო გეტყვია აბა გითხარიო მეორე რა ეწოდება შვილს რომელიც არის ვაჟი აბა ალექსანდრე ძე ეწოდება ანუ აქ აქაც იყო ეს პასუხი სწორი ძე მესამე აბა დამშვით იგავის მიხედვით ვის განასახიერებს მამა აბა კუდრაჭა უკან შენ ხმელს განასახიერებს კი ბატონო მეოთხე რა გაუკეთა მამა მონანულ შვილს რო ნანობდა თან ნახე როგორ ამბობდა მამაო ცოდე ცად მიმართ და წინაშე შენსაო ანუ ზეცის მიმართაც შევცოდე და შენს წინაშეც ეხა მაგალითად ერთი ესეთი ამბავი არსებობს რა ერთმა კაცმა ვალი აიღო აი ეხა მაგალითად შენ რა ქვია მათემ რო აიღოს ტრისტანისგან ვალი. ხო და ეგრე აიღო ერთმა კაცმა ვალი. და ესეობნევა რომ დამიბრუნეო ჩემს ვალს რატო აღარ მაძლეო და მათემ რო უთხას რომ მე ეგ უკვე ახსარებაში ვთქვიო. ეგრე გააკეთა სწორია? არა. ჩვენ ახსარებაში ვთქვითო რა გააკეთა. დაუშვათ ეხა პატარა გაბრიელმა ჯერ ამას ვის შეუძლია გაწყენო, ჯერ ეს ვერავის ვერ აწყენებს. დავუშვათ ვიღაცას რაღაც აწყენია. აი ალექსანდრეს აწყენი. წავიდა და თქვა აღსარებაში. რა, ამითი ალექსანდრეს რა რანუგეში. ხო არაფერი. ადამიანის ცოდავს ადამიანის წინაშე და ღვთის წინაშე. ამიტომ ნახეთ ამ უძღებმა შვილმა რა გააკეთა. მარტო ღმერთს კი არ თხოვა შენდო. აი ხა სუფთა ადამიანურად რო გავგდოთ, მოდი იგავს თავი დაანებოთ. შვილ მაწყენი და მამას წავიდა თავნება შვილი გაუდგა გზას. მოდის. მაგრამ მან მარტო მამის წინაშე კი არ შეცოდა, ღმერთის წინაშე შეცოდა. მაგრამ მარტო ღმერთის წინაშე კი არ შეცოდა, მამის წინაშეც შეცოდა. ამიტომ ის მარტო ღმერთს კი არ ევედრება, ღმერთო მაპატიო. მამასთანაც მოდის. ღმერთს თავის გულში სწხოვა პატიება იქ როცა იყო როგორებს რო აჭმევდა. მაგრამ ეხლა მამასთანაც ხო მოდის. ანუ ადამიანს რო რაღაცას დაუშავებ, ჯერ მასთან უნდა მიხვიდე და სთხოვო რომ აპატი. მერე ახსარებაც უნდა თქვა. თუ გინდა რომ შენი სინანული იყოს სრულყოფილი. თორე გამოა იმისათვის, შენ ვიღაცის ვალი გაგდა ეუბნე, მე უკვე ახსარებაში ვთქვიდა. იმას რა მერე მაგით. გესმით? ანუ რა გაუკეთა მამა მონანულ შვილს იმის ნიშნად რომ კვლავ შვილად იღებდა და არა მოჯამაგირედ ბარბარე ბეჭედი მეხუთე თქვენ რაღაც მე მგონია რომ ცოტა მოთმინებაში უნდა გივარჯიშოთ ამიტომ გავარჯიშებთ ახლა აი ხო არის ხოლმე რომ მაგალითად ორი ადამიანი ლაპარაკობს ერთი რაღაცას ან დავშოთ აი საძმაკაცოა სამეგობრო კლასელები თუ რაღაც ერთი ლაპარაკობს და მეორე ეჩრება ანუ მეორე რატო ეჩრება ლაპარაკში იცი ეს რასაც ამბობს ამასაც მოუვიდა თავში აზრები და ფიქრობს რომ ეს უფრო კარგა იტყვის ეხო მე უფრო კარგა ვიცი ამას აწყვეტინებს და თვითონ აგრძელებს იგივე თემაზე ლაპარაკს დააცადე რა თუ თამდაბალი ადამიანი სხვა საშიაწყვეტინებს გასმით. იმიტომ რომ ვიფიქრებს თამდაბალი რომ მე განა რა უნდა ვთქვა ისეთი. აი კაცი ამბობს უკვე და დავაცადოთ, აბა იქნებ უკეთესი რამე დღეს. მაგრამ თუ ამაყია ადამიანი და ფიქრობს რომ მე მარტო მე ვიცი ყველაფერია, მაშინ ის ისე უხესად ჩაერევა. ამიტომ ერთი ადამიანი რომელიც სხვას აწყვეტინებს ლაპარაკს, ყოველთვის იცოდეთ რაღაცა პრობლემები აქვს თავში. შეიძლება გარეგნულად ლამაზად გამოიყურებოდეს, კარგი საყურე ეკეთოს, კარგად თავარცხნილით მაქონდეს. ვარა სულიერი კოჩორი ვერ აქვს იმას დავარცხნელი მეხუთე შვილის დაბრუნებით გამოწეული სიხარულის აღსანიშნად
როგორი ხვო დაკლა мама ამ შეკითხვაზე ვერც ერთმა ვერ უპასუხეთ დედა ადე როგორი ხვო დაკლა მე ნასუქი ხვო აქ იმიტომ დავწერე სად არის რომ ეს განგიმარტეთ ის სიტყვა რას ნიშნავდა მე თავიდან ის სიტყვა ვთქვი როგორ сахарებაში როგორც არის მოხსენები ზვარაკი რა ზვარაკი ზვარაკი ჭამებული ზვარაკი ჭამებული რომელიც არის იგივე ნასუქი ხბო გესმით მე რატო გავუსი ხაზი რომ იმ ძე ტერმინოლოგიას უნდა ჩვენ რაღაცნაირად შევეჩიოთ რომ სალგანო შეხვდეს მიხვდე რაზეა ლაპარაკი და მეექვსე რა ან როგორი სამოსელი ჩააცვა მამამ შვილს სინანულის შემდეგ სინანულის შემდეგ აბა ვინ გეტყვის აბა შენ გითხარ პირველი სამოსელი პირველი შენც იგივე აზრი გაქვს მარია პირველი სამოსელი პირველი ახლა ვის შეუძლია თქოს რა არის სამოსელი პირველი აბა დიახ ხანუ მადლის სამოსელი მადლის და თითოეულ ადამიანს აქვს სამოსელი პირველი როდესაც ის ინათლება და როდესაც ახსარება სამოს, როდესაც ნანობ თავის ცოდნას. ეხლა აქედან გამარჯვებული ვერ გამოვლინდა იქიდან იმის იქიდან გამომდინარე რომ 9 წლისებმა 12 წლისებმა და გაურკვეველი ასაკის ხალხმა სავარაუდო 11-ისები იყვნენ. 10 ისე, არა 10 ისე ჩვენი გონდა. აიცადე აი რამდენი პასუხი გეწერა თქვენ 10 ისებს? 1 ისგან. 10 ისებს. 11 ისებს? 2 ან 3. მოიცადე, მოიცადე. 2 ან 3. 6. აი, ახლა. ყოველ შემთხვევაში ყველა ერთნაირი შედეგები გაქვს და გამარჯვებული არ აქვს. ფრედამთავრდა. ამიტომ აი მერცმა უყურადღებობამ გამოიწვია ეგ ამბავი. ზვარაკი ჭამებული. ეხლა მოდი ერთ სურათსაც შევხედოთ. აი მაგალითად სანამ სურათს შევხედავთ, თქვენ უნდა მითხრათ: "აო, ნისე, როგორც წაგან ვისწავლეთ. არა მეტი ცრობა და არა ისა. მოთმინებით. როგორი ფეხბურთელი შეიძლება, ვინ კი არა, კითხოს დააკვირდით, როგორი ფეხბურთელი შეიძლება ჩაითვალოს წარმატებულ ფეხბურთელად?" აი გიო, აბა მითხრა. რომელიც კარგუნჩი თამაშობს და გამოჩენილია? კარგუნჩი თამაშობს და გამოჩენილია. ლუკა, შენ რას? ბევრს რო ვარჯიშობს, ივანე? სამართლიანი როა. შავკანიანიც. შეიძლება შავკანიანიც იყოს, რა მნიშვნელობა აქვს თეთრკანიანი, შავკანიანი? როგორი? სამართლიანი როა. ჩვენ რა ვთქვით, წარმატება რა არისო? წარმატება რა აი როგორ წარმო დაუშვათ ადამიანმა მიაღწია დასახურ მიზანს ჩაიფიქრა რომ მე ჩემი კარიერის განმავლობაში 1000 გოლი უნდა გავიტანო და გაიტანა ეს 1000 გოლი შეგვიძლია რომ ვთქვათ რომ ეს წარმატებულია აი ახლა ერთ სურათს გაჩვენებთ მე გაჩვენებ წარმატებული ფეხბურთელი როგორია აი ახლა მოთმინება თავადო მოთმინება რაც თქვენ თქვით ეგ განა არ არის წარმატება ეგ წარმატების ნაწილია რაც თქვენ თქვით აბა დამშვიდით ერთ წუთი დამშვიდით კარგა დააკვირდით აი ეს ბავშვებო წარმოშობით სენეგალელი ფეხბურთელი, ანუ აფრიკის კონტინენტზეა ქვეყანა სენეგალი, ერთ-ერთი გაჭირებული ძალიან გაჭირებული ქვეყანა. სენეგალელი ფეხბურთელი, რომელიც თამაშობს ინგლისის ლივერპულში. და ეხა ეს სურათი რატო გავრცელდა საერთოდ სოციალურ ქსელში? ვარჯიშიდან გამოდიან, უკან მოყვება რობერტო ფირმინო, ეს ბრაზილიელი. აი მოდიან და გატეხილი ტელეფონი უჭირავს. ხედავთ გატეხილი ტელეფონი უჭირავს. ხო და ინტერესია ახლა ჟურნალისტებს მეტი საქმე ხო არ აქვთ ახლა რატო გატეხილი რა მოხდა რა
არა და ეს კაცი არის რომელიც წელიწადში იღებს დაახლოებით 7-ზე მეტი 8 მილიონამდე იღებს ცხელფას ესე რომ ვთქვა შემოსავალი აქვს 8 მილიონი ანუ შეუძლია რომ კვირაში 150 ესეთი ტელეფონი იყიდეს რა დაახლოებით და გამოდის და ეკითხებიან რაშია საქმე რა და ის ამბობს ასეთ რამეს რა თმინდაო რომ კონდესო რაღაცა 20 iPhone-ი თუ ორი თვითფრინავი თუ 20 ბრილიანტის ბეჭედი თუ 20 Ferrari თუ რაღაც ჩამოთვლის რაღაცებს რას მარგებს ან მეო და ან სამში გამოება და მე რე ამბობს რომ მეო ამიტიო სკოლებს ვაშენებო ბავშვებისთვის სტადიონი ავაშენებო იქ სენეგალში თავისში გაჭირებულ ხალხს ფეხსაცმელი ტანსაცმელი უყიდა საკვები უყიდა და ყველა გაჭირებულ ოჯახს ოხტის 70 ევროს თვეში. ხო და სადაცალი ამ კაც ახლა რომ ვიცვალოს. გესმით რა შეესაქმნა. წარმატებული ფეხბურთელი ის არის, არა მარტო ფეხბურთელი, გინდა მოჭიდავე, გინდა ხელოვანი, გინდა მეცნიერი თუ სხვა, ვინც თავისი საქმიანობით გამოადგება სხვას. გესმით რა შეესაქმნა. წარმატება მარტო ის არის, ვინ გაიტანს. ვერც გააქვს. მაგრამ იმის მერე იქიდან სახსრებით ეხმარება გაჭირებულებს და სხვას გამოადგება. თუ არა და რა იქნება მარტო აჰა გაიტანა გოლები და რა. განაცუდი კი არ არის იმ გოლების გატანასაც დიდი შრომა და ვარჯიში ჭირდება. მაგრამ მე ვამბობ რომ სწორად იყენებს მე თავის წარმატებული კაც. ამიტომ თქვენ ფეხბურთელი გამოხვალ თუ მოცეკვავე გამოხვალ თუ მხატვარი თუ სხვა აი უნდა იცოდეთ რომ თქვენ მაშინ ხართ წარმატებული თქვენი ამ მიღწევით სხვა რო ინუგეშებს თუ თქვენ შეგიძლიათ რომ დღეში ხალი იყიდოთ მაგრამ ეგ რა იქნება და ეხა ამის პარალელი მე მინდა რომ გაჩვენოთ ამის კიდე უფრო მეტად ეს არის დიდი ქართველი ადამიანი სიცოცხლეს გესმით რა ფერარით იარა და რა ტელეფონით იარა და რა საათი ეკეთება ადამიანს აი რა გააკეთა ის რჩება აი იგივე იმისგან რა დარჩება იცი? მრავალი მადლიერი ოჯახი, გამოკვებული, მრავალი ნუგეში, მრავალი გაკეთებული საქმე. აი წარმატებული ადამიანი ეს არის. ჩვენ ყველანი ერთ ჩვენი ერთ დღეს ამ წუთისოფეს დავშვიდობებით და ჩვენგან რაღაცა დარჩება. აი რაც დარჩება, ის არის შენი სიცოცხლე. და ვინ რისთვის გაატარებს სიცოცხლეს, ეს ჩვენ თითოეულმა ჩვენ თავზე უნდა დავფიქრდეთ. მასურის გამო ჩვენ ამ გამოთქმა სამი სიტყვა უფრო წინა დადება ვიდრე სიტყვა ფრინველთაგან ყველაზე და ძლიერი არწივი არწივი აი არწივიც აქვს აქ აი ეს იცით რა მხელა? სიგძით მე როგორც ხე არწივები 4 თითქმის 1 მეტრი, აი 75-დან 83. და სიგანე ფთებს რო შლის 1 მეტრი 2 დაახლოებით. აი მე რო ეხლა ხელები მაგასილი, ამაზე უფრო მეტრი რო მიამატო ამას. ეს არის არწივი. მეორე რა შეიძლება იყოს ქვეყნიდან არა ეგ მეტი ცრობა ეგ მეტი ცრობა არ არის ლომი ის არის რომ მოითმეს
და დაელოდება როდის ათქმევინებენ. აზრია და მაგის გვერდზე როზის. რა ქვია შენ? ნიკოლოზი. რა სიტყვი შენ? ლომი. ანგან არის არწივი და ცხოველთაგან არის ლომი. და ყველაზე მთავარი. ხოლო ადამიანის ზეთაგან უდესი და უძლიერესია. ადამიანის ზეთაგან. ადამიანიდან ვინ არის ეგეთ? აბა ლომო, შენ გითხარ. არა, ადამიანებიდან, ნიკოლოს, ადამიანებიდან. აი, როგორი ადამიანია ყველაზე ძლიერი და დიდი, უდიდესი? აბა, აბა შენ. ვაიც არის მის. მომთმენი? აბა კიდევ რა ვარიანტი? რომელიც სხვას გამოადგება? ჩვენ არა, რასაც თქვენ ამბობთ, სწორია, უბრალოდ მე მინდა რომ ამ წმინდანის ეს გამონათქვამი გამოვიცნოთ. აბა შენ რას ამბობ? მოწყალე. აბა კიდე ანდრია. ღვთის მორწმუნე. კიდე შენ რას ამბობ? ნიკოლოს. მორწმუნე? აბა. აბა მოდი ახლა ვნახოთ. ერთ სურათს გაჩვენებთ. აი, ყველაზე ძლიერები ვინც არიან, იმათ სურათს გაჩვენებთ ახლა. აი. ესენი არიან ყველაზე ძლიერები. სხედან მამა, დედა და შვილი და რაღაცა სულიერ საკითხავს კითხულობ. რომელი სულიერი საკითხავიც ადამიანს ეხმარება იმაში, რომ გახდეს ძლიერი და როგორი უნდა გახდეს, იცი? აი, კიდე ერთი სურათი უნდა გაჩვენოთ. ესეც იმნაირია, მაგრამ აქ რაღაც, აი ხო, ეს არის. აი, თქვენნაირი პატარა საყვარელი გოგონა. ნახეთ. ეს სურათი ხო დაბლეთი დიდია. აი. ეხა როგორი არიან ესენი უნდა? ეს ის არის, იმ ოჯახში, ის ოჯახი რო გაჩვენოთ, ხო იცი? იქიდან წამოვიდა სანთლებს ანთებს. აი, სანთელი რო ენთოთ და რო კითხულობდნენ. იქ ხო მარტო ვაჟი იყო, გოგონა არის. აი, ეხლა სრულად წავიკითხოთ ის წინადადება, რას გვეუბნება წმინდა ეფრემ ასური. ციურ ფრინველთაგან ყველაზე დიდი და ძლიერი არწივი, ქვეყნიურ მხეცთაგან ლომი. ახოლო ადამიანის ზეთაგან უდიდესი და უძლიერესია ღვთის მოშიში კაცი. ღვთის მოშიში კაცი იცი ვინ არის? აი, ღვთის შიში იცი რა არის? აი, მაგალითად ეხლა აქ ორი რომელიმე, აი, მეგობრები თუ ხართ მოსული. ო, აი ეს ორი რო იყოთ. აბა შენ და გაბრიელი. ხო მეგობრები ხართ? რამდენი წლისები ხართ? 9 და 10 წლის. აი, გაბრიელი, შენ ეხლა მაგალითად, აი, ღვთის შიში, აი, მოდი როგორ ავთქვათ, იცი? ხო გიყვართ ერთმანეთი? ერთმანეთთან თამაში ხო გიყვართ? არ გიშინიათ რომ აი რამე ისეთი გააკეთო გაბრიელი, რომ შენ რა ქვია? ნატალის რომ ეწყინოს და ნატალი რომ იფიქროს შენზე, რომ რა ცუდი ბიჭი ყოფილა. არ გიშინია? ხო გიშინია. ანუ ნატალისი კი არ გიშინია თვითონ. აი, იმისი გიშინია, რომ ნატალის კეთილგანწყობა შენს მიმართ დაიკარგოს. შენ ხო გიხარია, რომ ნატალი ფიქრობს, რომ გაბრიელი რა კარგი ბიჭია, როგორ მეგობრულია, რა კარგია გაბრიელთან თამაში. ხო გიშინია, რომ ნატალი მიფიქროს, რომ აღარ მინდა გაბრიელთან თამაში? არ გეშინია? მე მეშინია, რომ ჩემო მეგობარმა ჩემზე ესე იფიქროს. აი, ღვთის შიშით დაახლოებით ესე უნდა წარმოედგინოთ, რომ ღმერთი მოწყალია ჩვენს მიმართ და ჩვენ გვინდა, რომ ღმერთმა აი სიყვარულით იფიქროს ჩვენზე. ღმერთი სიყვარულით ფიქროს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ ღმერთის კეთილგანწყობა დაიკარგოს ჩვენს მიმართ. ამიტომ ვცდილობთ არ გავანაწყებთ, გესმით, ჩვენი საქციელით და ვეცადოთ, რომ ღვთისმცნება აღვასრულოთ. და ესეთი კაცია ყველაზე ძლიერი ადამიანის ზეთაგან, ანუ ადამიანებიდან. კარგით, ძალიან რო აღარ გადაგღალოთ. დღეს შეგვიძლია, რომ ამით დავამთავროთ, უფრო სწორად ის ბილეთები გაატანე. ხო შემოტანილი გაქვს? კომპიუტერს გულისხმობ. სიჩუმე ჩამოვარდა რა ბილეთები? ლივერპულის თამაშის ბილეთები.